2021 წლის 2 ოქტომბერს საქართველოში თვითმართველობის არჩევნები ტარდება. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, ამ არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თემაზე სასაუბროთ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი მალხაზ ჭკადუა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისის და მრჩეველთა საბჭოების კოორდინატორია. მალხაზ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ინტერვიუში მონაწილეობისთვის და თემა ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ეხება თვითმართველობას. თვითმართველობა კი თავისთავად გულისხმობს ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში, თქვა წინ სხვას განვითარებას. და დავიწყოთ, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ადგილობრივ არჩევნებს, რატომ არის ის თავისი შინაარსით საინტერესო და ასევე თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანი? მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები თავისი მნიშვნელობით ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თავისი დატვირთვის ძალიან ბევრ რამეს მოიცავს, იმიტომ რომ აკომპლექტებს არჩევნების შედეგები როგორც ბათუმის და სხვა ქალაქების საკრებულოს, ასევე ჩვენ ვირჩევთ პირდაპირ წესით მერებს. და 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნები იქნება არჩევნები, როდესაც ჩვენ მესამეჯერ ავირჩევთ ჩვენს მუნიციპალიტეტებში მერებს პირდაპირ წესით, ხომ? და რა თქმა უნდა დავაკომპლექტებთ საკრებულოებს. ადგილობრივ თვითმართველობაზე საუბრის დროს უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს არის ყველაზე ახლოს მყოფი მართველობითი სისტემა, ორგანო მოქალაქესთან. თუ გვაქვს, თქვათ, ცენტრალური ხელისუფლების დონე, თუ გვაქვს ავტონომიური ხელისუფლების დონე, ადგილობრივი თვითმართველობის დონე არის ყველაზე ახლოს მყოფი სისტემა ნებისმიერი ამომრჩევლისთვის. ეს იქნება ქალაქად მცხოვრები ამომრჩეველი თუ სოფლად მცხოვრები ამომრჩეველი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ თვითმართველობის ორგანოების კომპლექტაციაში, დაკომპლექტებაში ისმოდეს თითოეული ჩვენგანის ხმა. დიახ, საინტერესოა, საქართველოს ისტორიაში თავად თვითმართველობას რა ადგილი უკავია და როგორც ასევე თქვენ თქვით, რამდენად ახლოს იყო თვითმართველობა მოქალაქესთან და მეორე მხრივ მოქალაქე თვითმმართველობასთან ინიციატივების საკითხს გულისხმობ, რა თქმა უნდა. ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ, ალბათ უნდა ვისაუბროთ ერობებზე, რომელიც ძალიან კარგი ინიციატივა და სისტემა იყო ჩვენი ქვეყნის პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პირობებში, რომელსაც რა თქმა უნდა, ისევე როგორც პირველ რესპუბლიკას, არ დასწავლდა განვითარება, ზრდა, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, დახვეწა, რაც მიიყვანდა ქართულ სისტემას, ერობების სისტემას ნამდვილ ევროპულ სტანდარტებამდე. შემდგომ, ნუ 70-წლიანი მართველობის პერიოდში, საბჭოთა კავშირის დროს, რა თქმა უნდა, ეს დარაიონების სისტემა იყო, ასე ვთქვათ, სრულიად ფიქცია, ყველაფერს მაინც ცენტრალური ხელისუფლება წყვეტდა. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ პრაქტიკულად არ წყდება ექსპერიმენტები თვითმართველობის სისტემაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რამდენიმე მოდელის მორგება ჩვენი თვითმართველობებისთვის. სამწუხაროდ ყველაზე მტკივნეული პერიოდი მაინც ის პერიოდი არის თვითმართველობის სისტემაში, თვითმართველობის, ასე ვთქვათ, განვითარების თუ არსებობის პერიოდში, როდესაც მასზე, ასე ვთქვათ, კანონმდებლები, ხელისუფლებები ძალადობდნენ. 2006 წელს მახსენდება, რომ ჩვენ რამდენიმე ასეული, ვთქვათ, თვითმართველი ერთეულიდან მივიღეთ 65-67, თუ სწორად მახსოვს, მუნიციპალიტეტი. მერე ყველაზე მტკივნეული ალბათ მაინც 2017 წლის უკან დახევა იყო. თქვენ გახსოვთ, რომ 2014 წელს ხელისუფლებამ თვითმართველობის რეფორმა დაიწყო და 5 ქალაქის გარდა, რომელსაც აქვს თვითმართველი სტატუსი, 7 ქალაქს დამატებით მიეცა თვითმართველი ქალაქის სტატუსი, თუმცა 2017 წელს ეს სტატუსი მათ ჩამოართვეს. რატომ არის ეს მტკივნეული და ძალიან მნიშვნელოვანი უკან დახევა ამ სისტემაში? ხელისუფლებამ პრაქტიკულად უარი თქვა თავისავე არჩეულ კურსზე, რომ დეცენტრალიზაცია მომხდარიყო, თვითმართველობის ჰქონოდათ მეტი რესურსი, მათ ჰქონოდათ მეტი საშუალება იმისთვის, რომ დამოუკიდებლად, ავტონომიურად ეფიქრათ ადგილობრივ საჭიროებებზე. გადავინაცვლოთ დღევანდელობაში, სადაც აღნიშნულმა არჩევნებმა, რომელიც ახლა 2 ოქტომბერს ჩატარება, განსაკუთრებით უფრო დიდი მნიშვნელობა და კონტექსტი შეიძინა იმის გათვალისწინებით, თუ რა პოლიტიკური რეალობა გვაქვს, ხო? ჩვენ ვხედავთ რიგ პარტიებსაც, რომლებიც ამბობენ, რომ ამ არჩევნებში არსებული უკვე დაფიქსირებული შედეგი, ერთგვარი რეფერენდუმიც კი იქნება ნადრევი, თქვათ, საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნისა, ხო? საინტერესოა, თქვათ, აქნა გამომდინარე, რა დატვირთვა აქვს სწორედ დღევანდელ ვითარებაში თვითმართველობის არჩევნებს? Ну, ზოგადად იცით, რომ ყველა, ასე ვთქვათ, საარჩევნო საკითხების მკვლევარი და პოლიტიკის დაინტერესებული ადამიანები ალბათ გეტყვით იმას, რომ თვითმართველობის არჩევნები აქ ხასიათდება საქართველოში ამომრჩეველთა ნაკლები აქტივობით. და ეს ნამდვილად ასე არის. 2014 წელს 43%-ზე
ოდნავ მეტი ამორჩეველი მივიდა საარჩევნო უბნებთან 2017 წელს ეს იყო 45.63 მილიონი და იმედი მაქვს რომ ამ არჩევნებზე გაცილებით მეტი ადამიანი მივა. არა მხოლოდ იმიტომ რომ თქვა რიგი პოლიტიკური პარტიებისა და ზოგადად პოლიტიკური დღესასწრიგი ამ არჩევნებს ანიჭებს სულ სხვა დატვირთვას გარდა თვითმართველობისა. ზოგადად საჭირო არის რომ თვითმართველობის არჩევნების დროს მეტი ყველა ადამიანის ხმა იყოს დაფიქსირებული, რათა ეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გემოვნება და ჩვენი მიერ შემოხაზული კანდიდატი თუ პარტია ბიულეტენში პროპორციულად აისახოს საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით საკრებულოს კომპლექტაციის დროს ან ის კანდიდატი იყოს არჩეული, რომელსაც 50% პლუს 1 ხმა აქვს მიღებული თვითმართველობის არჩევნებზე. Სწორედ იმის გამო, თან ამავდროულად გამოვყოთ რამდენიმე ტენდენცია, სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკური დღესასწრიგის მიხედვით ამ არჩევნებს აქვს დამატებითი პოლიტიკური მწვავე ფუნქცია, ნაკლები საუბარი ისმის თვითმართველობის საკითხებზე, ხო? ანუ მე მაგალითად რა პროგრამების წამიკითხავს კანდიდატების თუ პარტიების, უფრო საარჩევნო დაპირებების კრებულია, ვიდრე საარჩევნო პროგრამების, ასე ვთქვათ, ნაირსახეობა. არა და ყველაზე მთავარი, რასაც ვისურვებდი როგორც მოქალაქე და არჩევნებზე დამკვირვებელი ადამიანი, რომ თვითმართველობის და ნებისმიერი სხვა არჩევნები იყოს პროგრამების ჭიდილი და არა მხოლოდ კანდიდატების ჭიდილი, მათი პერსონალური მახასიათებლების თუ პოლიტიკური წარსულის მიხედვით. ისაც თქვენ საუბრობთ, ეს არის ძალიან კარგი, ძალიან მნიშვნელოვანი და რეალურად ფუნქცია ეგეთი უნდა ქონდეს თვითმართველობას, თუმცა დღეს ატომღაც დღევანდელია მე გულისხმობ 2 ოქტომბრის არჩევნები გადასულია იმ კუთხით, თუ ამ შემთხვევაში რას განსაზღვრავს ქვეყნის პოლიტიკაში, თქვათ რა, თქვათ შენატანს გააკეთებს ამ შემთხვევაში თვითმართველობა, თქვენ როგორ ფიქრობთ რა შედეგი იქნება არჩევნებთან დაკავშირებით, რამდენად აქტიური იქნება მოსახლეობა და რეალურად რამდენად თუნდაც იქნება ეს ეგრეთ წოდებული, თქვათ რეფერენდუმი და ეგრეთ წოდებული წინაპირობა ნაადრევი საპარლამენტო არჩევნებში. იცით რა, ყველამ ხედავთ რამდენად მძიმე ვითარებაში მიმდინარეობს წინასაარჩევნო გარემო. როგორი არაჯანსაღი პოლიტიკური გზავნილებია ამ პოლიტიკურ მეტეხეობაში პარტიების მხრიდან, სუბიექტების მხრიდან, როგორ ზღვარი წაშლილია, თქვათ, სახელმწიფოსა და მართულ პარტიას შორის. ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მაგალითებშიც კარგად ჩანს, რომელთა გარკვეული ნაწილი ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს იქ, სადაც დასაბუთება გვაქვს და არგუმენტაცია საოლქო კომისიებში. ასევე ვხედავთ ძალიან სკანდალურ პრაქტიკულად აი პოლიტიკური სისტემის ლპობის ისეთ სავარაუდო მაგალითებს, რომელიც თქვათ ტოტალურ მოსმენა მიყურადებასთან დაკავშირებით გავრცელდა რამდენიმე დღის წინ, ხო? ასევე ვხედავთ როგორ ასე ვთქვათ რაღაცა თემები, რომლებიც დღის წესრიგში წესით არ უნდა იყოს, მაგრამ ახერხებს ხელისუფლების წარმომადგენლების გარკვეული კატეგორია მართველი გუნდიდან, რომ გახადონ თემები ხელოვნურად, ასე ვთქვათ, აქტუალიზებული იმისთვის, რომ ყურადღება გადაიტანონ ნაკლებ მნიშვნელოვან საკითხებზე. და ამ დროს სწორედ ამ ჩვენ ვხედავთ რაღაცა ასეთ არა თანაბარ ჭიდილს, არასწორ პრინციპებზე დაყრდნობილ ჭიდილს და არა პროგრამების ჭიდილს, რაც უნდა იყოს. ამიტომაც არ ვიცით მოსალოდნელი შედეგი რა იქნება. ეს ამომრჩეველმა უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ ამომრჩეველმა პირველი ალბათ რაც უნდა გავითავისოთ, როგორც ამომრჩევლებმა, ის არის, რომ ჩვენი ხმა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ არის ძალიან რთული გარკვეული საარჩევნო მანიპულაციების ჩატარება, ხო? და საარჩევნო შედეგებით, მოსალოდნელი შედეგებით მანიპულირება, სადაც აქტივობა არის მაღალი. ჩვენ დავინახეთ ეს 2012 წელს, ჩვენ დავინახეთ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ხალხის მაღალი აქტივობა არჩევნების შედეგის განსაზღვრის დროს. არის მაგალითები, როდესაც სიტყვაზე ამომრჩეველს ეუბნებიან, რომ მოდით ფოტო გადაიღეთ, რომ კონკრეტულად ა კანდიდატს ან ბ პოლიტიკურ სუბიექტს მიეცით ხმა და დაგვარწმუნეთ, რომ თქვენ აუცილებლად ხმა მიეცით ჩვენს მიერ ნაკარნახევ კანდიდატს. არის ესეთი ხშირი მაგალითები და ჩვენ ვიცით ეს. ასე დროს მარტივი რჩევა მექნება. კი ბატონო, შემოხაზეთ ეს პირველ ჯერზე ეს კანდიდატი, გადაიღეთ ფოტო, მაგრამ შემდგომ შეგიძლიათ გადახაზოთ თქვენ მიერ შევსებული ბიულეტენი ისე, რომ დატოვოთ მხოლოდ ის კანდიდატი, რომელსაც თქვენ გულსფელად უჭერთ მხარს. თავარია თქვენს ბიულეტენზე ჩანდეს თუ ნამდვილად ისაზღურებოდეს თუ ვის მიეცით ხმა, რა არის ის მთავარი, რისთვისაც თითოეული ადამიანი უნდა წავიდეს საკუთარი ხმა და ფიქსოს და მოქალაქეობრივი თქვა პასუხისგებლობა
მოიხადოს? პირველი, ეს არის უფლების, კონსტიტუციური უფლების განხორციელება, ხო? ჩვენ შევდგებით რაღაცა ტიპის სახელმწიფოში და გვინდა ეს სახელმწიფო უკეთესი იყოს. ყველას უნდა საკუთარი ოჯახისთვის, საკუთარი შვილისთვის უკეთესი სახელმწიფო. ამ უკეთეს სახელმწიფოს ვერავინ ვერ შექმნის ჩვენ გარდა. ერთ-ერთი ხერხი, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი მეთოდი, როგორ შეიძლება ჰქონდეს უკეთესი სახელმწიფო, არის ამ სახელმწიფოს ხელისუფლების ფორმირებაში მონაწილეობის მიღება და ამ ხელისუფლებისთვის მერე კონტროლის ძლიერი მექანიზმების შექმნა. ალბათ წელში უფრო გამართული ვიქნები, მორალურად უფრო, ასე ვთქვათ, კარგ მოქალაქედ ვიგრძნობ, ასე ვთქვათ, თავს, თუ მე მივიღებ მონაწილეობას ამ არჩევნებში და მხარს დაუჭერ ჩემთვის სასურველ კანდიდატს, კანდიდატებს, პარტიას. მეორე მომენტიც არის, რომ თუ ჩვენ დავჭით სახლში, თუ ვიფიქრეთ, რომ ჩვენი ხმა მნიშვნელოვანი არ არის, თუ ფიქრობთ, რომ ეს ქვეყანა მაინც, ასე ვთქვათ, განწირულია რაღაც ნიჰილიზმისთვის, უძრაობისთვის და ასე შემდგომ, ხომ? ماشي, რა არის ჩვენი პოლიტიკური, რა არის ჩვენი მოქალაქეობრივი мотиваცია? რატომ უნდა გვინდოდეს მაშინ აქ უკეთესი ცხოვრება გქონდეს, ხო? თუ არ ვიბრძოლეთ იმისთვის, რომ ეს უკეთესი ცხოვრება მივიღოთ, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც სულ რამდენიმე ხმას გადაუწყვიტავს ვინ იქნება არჩეული, თქვათ, მაჟორიტარიდან, რომელ თუნდაც ერთ ხმასაც კი ერთ ხმასაც და ხანდახან სიტუაცია და დღესასწრიგი რომ არის იმგვარი, რომ თითქოს ნიჰილიზმი უფრო მეტად გაგვიღრმავოს, ამას უნდა გაუწიოთ წინააღმდეგობა და უნდა ვთქვათ, რომ დიახ, ეს ქვეყანა შედგება მოქალაქეებისგან და მოქალაქეები ლეგიტიმურად ვირჩევთ ჩვენ ხელისუფლებას, ვაკომპლექტებთ ადგილობრივ თვითმმართველობას და შემდგომ ვართ ძალიან, ასე ვთქვათ, აქტიური მოდარაჯე ძაღლები ამ ხელისუფლების. სხვაგვარად, უბრალოდ წარმოუდგენელია, როგორ უნდა იმუშაოს დემოკრატია. თუ არ გვინდა დემოკრატია, მაშინ კი ბატონო, დავრჩეთ სახლში და ვიყოთ ავტორიტარიზმში და თუ გვინდა ავტორიტარიზმი, ხელი აღარ გავანძრიოთ და ვთქვათ, რომ ჩავიქნიოთ ხელი ამ ქვეყანაზე და ვიფიქროთ მხოლოდ იმაზე, რომ აქედან არაფერი გამოვა. მე არ მგონია, რომ ჩვენი მაყურებლების და ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობდეს ასე. ეს გარკვეული განწყობა შეიძლება არსებობდეს ნიჰილიზმის, გარკვეული განწყობა იმისა, რომ ჩემი ხმა არაფრის გადამწყვეტი არ არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, აბსოლუტური უმრავლესობა ამ ჩვენი აუდიტორიის ფიქრობს, რომ დიახაც წავალ, დიახაც შემოვხაზავ ჩემთვის სასრულ კანდიდატს და მივიღებ ქვეყნის განვითარებაში მონაწილეობას და ამ წმენას ჭირდება რეალიზება და რეალიზება გამოდის იმით, რომ და მივიდეთ 2 ოქტომბერს და მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა მალხაზ საუბრისთვის და მოგესურვებთ. თქვენც ასევე შევხვდებით არჩევნებზე. აუცილებლად.